სა ჩვენ საუბრობთ პროფესიონალიზმზე. მე სულ ფიქრობ ხოლმე ეგეთ რამეს, რომ ჟურნალისტები, აი, მოდით კონკრეტულად ნუ ვიტყვით, მაგრამ წარმოვიდგინოთ, აი, დაუშვათ გონებაში რამდენიმე ჟურნალისტი და წარმოვიდგინოთ რამე ერთი საკითხი, რომელშიც ისინი არიან ყველაზე მაგრები. ანუ მე მგონია რომ ჟურნალისტი უნდა იყოს, როდესაც თემატურ რაღაცაზე მუშაობს, უნდა იყოს საუკეთესო, ანუ ერთ-ერთი მაგარი ექსპერტი მინიმუმ იმ ქვეყანაში. ანუ კონკრეტულად რა, არ შეიძლება ჩვენ აქ იმის გამო რომ ქვეყანაში ფული არ არის, ყველაფერში კი ვართ, ხო, ეს გამოთქმა როგორც არის. ასევე არიან ჟურნალისტები და როდესაც შენ ვითარდები, როდესაც შენ იღებ ინფორმაციას სამყაროდან და მე ეთერში უყურებ ამ ჟურნალისტს, რომელიც გაგებაში არ არის იმ დღეს საკითხზე და ფიზიკურად ვერც მოემზადება, ეს არ არის საკითხი, რომელსაც გუდი ტელევიზია არ არის ერთი კაცი, ტელევიზია არის გუდი, სად არის ეს განათლება არ არსებობს. მე მგონია რომ თანამედროვე ჟურნალისტიკა ვფიქრობ რომ უნდა ემყარებოდეს რაღაცა განათლებას პლუს შემდეგ ჟურნალისტიკის რაღაცა პატარა კურსებს, ასე ვთქვათ, იმისთვის რომ შენი განათლება კარგად გადმოს ეთერში. კარგი, გამარჯდა ზაზას, მიხსენე საკამათო თემას, გამარჯდა, ვერ მოვახერხებ ამის. ნუ, კარგი, მიდამოწვა. თუმცა ეს